საბოლოო თბილისში სახელოვნებო ინდუსტრია არტ-პალასი გაიხსნა. ოფიციალური გახსნის ცერემონიალში მონაწილეობა მსოფლიო ვარსკვლავმა კრის ბოტმამ იღო. ცენტრისათვის სპეციალურად აიგო უახლესი 10-სართულიანი შენობა. საქართველოში ეს პირველი მცდელობა შეიქმნა ევროპული სტანდარტების შესაბამისი სახელოვნებო მომსახურების ცენტრი. დღეს კი თბილისის საკონცერტო დარბაზში არტ-პალასი ფონდი ავნანას მხარდასაჭერად კრის ბოტის საქართველოს სახელმწიფო სიმფონიური ორკესტრისა და ნიკოლოზ რაჭველის ერთობლივ საქველმოქმედო კონცერტს გამართავს. ჩემი ბოლო ვიზიტის შემდეგ თბილისი ძალიან შეცვლილია. რაც შეეხება არტ-პალას, მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანაში ხელოვნების წარმომადგენლებისთვის ასეთი ცენტრი იქმნება. ვფიქრობ, რომ არაჩვეულებრივი სტუდიებია. გახსნის ცერემონიალიც ძალიან კარგი იყო. დღეს არის ორი დაბადების დღე, დღეს არის როგორც კრის ბოტის დაბადების დღე, ასევე არტ-პალასის დაბადების დღე და ეს დიდებული რამ არის არტ-პალასი გაიხსნა, იმიტომ რომ მომსახურება ქართულ კულტურას და ყველანი გვერდჩვენ დამოუძღეთ მას და რაც შეეხება კრის ბოტს, მას დიდი მადლობა რომ ჩაუმზადეთ. ჩემთვის ყოველთვის ყველაზე მთავარი ხელოვნებაში და ქართული ხელოვნების განვითარებაში არის გემოვნება. რასაც მთელი არსით ვებრძვი, ეს არის დაბალი გემოვნების შემოქმედებითი საკმაოდ პოპულარული ხელოვნება, რომელმაც მოიცვა ჩვენი ფართო საზოგადოება. ამიტომ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არტ-პალასი იქნება სწორედ გემოვნების კუთხით მაჩვენებელი იმ ხარისხის, რასაც მე დღეს უკვე ბევრ ამაში ვხედავ. იხსნება სახელოვნებო ინდუსტრია, არტ-პალასი. ხედავთ, რომელიც განთავსებულია 10 სართულზე, ალბათ ანალოგი ამ პროექტს არ არის, თქვენ ვერ ნახოთ აქამდე მაგალითს, სადაც 10 სართული დაეთმოთ ხელოვნებისათვის და სივრცეები გამოყენებული იქნება ხარისხიანი კულტურული პროექტების განსახორციელებლად.